დღეს სტიქია მახალციხის მუნიციპალიტეტის სოფელ მინაძის მაცხოვრებლები დააზარალა. ძლიერი წვიმა მოსახლეობას ეზოებსა და სახლებში შეუვარდა და პირუტყვის სადგომები დაუტბორა. ყველაზე დიდი ოდენობის ზარალი მინაძის მკვიდრმა ნიკოლოზ გოგოლაძემ მიიღო. მას ხვარცოფმა რამდენიმე შინაური ფრინველი დაურჩა და სასოფლო-სამეურნეო სავარგულები გაუნადგურა. მოსახლეობის თქმით მსგავსი სიძლიერის წვიმა მინაძეს კარგახანია არ ახსოვს. დაზარალებულები ადგილობრივ ხელისუფლებას ზარალის დათვლასა და დახმარებას თხოვს. წვიმა ახალციხის მუნიციპალიტეტში დაახლოებით 18 საათზე დაფიქსირდა, რომელიც 45 წუთის განმავლობაში გაგრძელდა. Ой, მოვიდა დიდი დიაღვარი, დიდი სეტყვა, ქარი, ქარი, ისეთი გრიგალი იყო პირდაპირ. ლამის მოგლიჟა ხეები და დავაი სუ მეშინო და მართლა ვიხედებოდი ზევით, ჭადრები არ გამოდიხოს, არ დამეცეს, სუ დაანგრევდა სახს. გადმოვარდა ღობიდან წყალი, შეიტანა და შიგნით ისე არო ლამის უწაღო, რაც ბოსტანი მქონდა. ეზოში სუ ყველაფერი წალიკა, წალამა, ლამე, იმისგან აღარაფერი მოსავალს აღარ მივიღებთ. წამოვიდა ძალიან მოულოდნელად, წამოვიდა წვიმა. ისეთი შხაპუნა წვიმა იყო, რომ ამდენი ხანი ჩვენ მართლა არ გვინახია. იმ ხელა ნიაღვარი წამოვიდა, რომ გეგონებოდა მტკვარი მოდიოდა. მართალია, ჩახერგილი ქონდა ყველაფერი, მაგრამ მაინც წამოვიდა ეს ლამი და შენ წარმოიდგინე, იმ ხელა მორი წამოვიდა იქიდან, რომ საოცრება იყო რა, ამ ხელა ლოდები და ქვები უკვე დიდი ხანია, 9 საათზე მეტი დროა, რომ ჩვენ ვასუფთავებდა. დაგვეხოცა ფრინველი, დაგვეხოცა წიწილები, გაბიდნულია მთელი, გალამულია მთელი ბადრიჯანია თუ სიმინდია თუ ლობივა თუ ეზოში ას გვაქვს ელემენტარული გლეხური პირობები. მთელი ზამთრის მოსავალი თივ არაცმოთებული, მაგრამ აქეთიკი ისედაც თივი არ არის, წერს აქეთიკით. რაღაცას შეკელდაოს, რაღაცას ვაკეთებ და ისე სუ დაგვისვედა, სუ გაგვიფუჭდა.